გამარჯობა მეგობრებო, სულ მქონდა სურვილი ტყავისგან ნივთების დამზადების, შესაბამისად ერთი თვის წინ გამოვიწერე ხელსაწყოები და დღეს შემოგთავაზებთ ნატურალური ტყავისგან დამზადებულ საბარათეს, რომელსაც აქვს ცალკე გაყოფილება კუპიურებისათვის. თარგის მიხედვით ვჭრით ტყავს, ეს თარგიც სატესტოდ გამოვიწერე ინსტრუმენტებთან ერთად. გამოჭრილ დეტალებს დავუმუშავებთ კუთხეებს და შემდეგ საკმაოდ უხეში საზუმფარებლით ავათლით გვერდებს. მე არ მქონდა სპეციალური ხელსაწყო, შესაბამისად მომიწია ესე ცოტა წვალება. ამის შემდეგ გვერდებს შევუღებავთ და გაშრობის შემდეგ ცვილით და ამ პატარა ხის ხელსაწყოთი დავუმუშავებთ ისევ ნაპირებს, რომ მივიღოთ გლუვი გვერდები. შემდეგ ეტაპზე უკვე უნდა დავხვრიტოთ სპეციალური ხელსაწყოთი და მოვარგოთ მთავარ კარკას ჩვენი საფულისა. ახლა უკვე გადავდივართ მოკერვის ეტაპზე. გვჭირდება 2 ნემსი და სასურველი ფერის ძაფი, რომელსაც შევურჩევთ ჩვენს საფულეს ან იმ ნივთს, რასაც ვამზადებთ ტყავისგან. როგორც ხედავთ, მივიღეთ საკმაოდ ლამაზი ნაკერი. ამის შემდეგ უკვე გადავდივართ დაწებებაზე, უნდა დავაწებოთ ჩვენი დეტალები მთავარ კარკას და როდესაც გაშრება, გააჩნია წებოს იმის მიხედვით, შემდეგ უკვე უნდა შემოვკეროთ იგი. საკანცელერიო სარჭების მეშვეობით ძალიან კარგად შეგვიძლია დავაფიქსიროთ. როდესაც გაშრება, ამის შემდეგ უკვე უნდა დავხვრიტოთ და გავამზადოთ ეს ნახვეტები მოკერვისათვის. მნიშვნელოვანია გავთვალოთ რაოდენობა და დაშორება, რადგან ლამაზად იყოს და თანაბრად და სადმე არ მოგვიწიოს გადაბმაში და მოხვევის დროს ცოტა დიდი დაშორება რომელიმე ორ ნახვეტს შორის. აი აქ ნათლად ჩანს თუ როგორ უნდა დავიწყოთ მოკერვა, ვაკეთებთ 2 კვანძს ნემსის ბოლოებზე და ვიწყებთ კერვას. იმავე სტილში, როგორც პატარა ნაკერი გავაკეთეთ ვიდეოს დასაწყისში. ნაკერის დასრულებისას ერთით უკან გადმოვალთ, ანუ ორმაგი ნაკერი მოუწევს სადღაც 2 ნახვეტზე, შემდეგ ჩავნასკოთ და სანთებელა საშუალებით ან რაიმე ცხელით მივაწვავთ, ასე ვთქვათ და დავაფიქსირებთ. როგორც ვიდეოს დასაწყისში დავწებეთ, ისე უნდა დავწებოთ სხვა ადგილებიც და გაშრობის შემდეგ გავაკეთებთ ისევ ნახვეტებს და გავამზადებთ მას უკვე საბოლოოდ ნაკერების დასადებად. დასრულებისთვის გვჭირდება ზუმფარების სხვადასხვა სისქის, რომ კუთხეები ლამაზად დავუმუშავოთ. ამის შემდეგ ისევ გვერდების დავუმუშავებთ, ხელსაწყოთი შევუღებავთ და ისევ ცვილით დავუმუშავებთ მანამდე, სანამ შედეგი არ იქნება იდეალურთან მიახლოებული ან იდეალური. ჩემთვის ეს პირველი შეხება იყო ტყავთან და შედეგით ძალიან კმაყოფილი ვარ. მივიღე საკმაოდ ლამაზი და კარგად დამუშავებული ტყავის საბარათე. თუ ინტერესი იქნება, გადავიღებ ხელსაწყოების ვიდეოს, თუ სად შევიძინე, როგორ გამოვიწერე და რა ფასი დაჯდა.
ხელსაწყოების ხარისხი საკმაოდ მაღალია იმასთან შედარებით, თუ რა ფასიც გადავიხადე მათში. დღეისთვის სულ ეს იყო. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ნახვამდის.